მოწყობის სამსახურში საპროექტო განყოფილებაში მუშაობს მაგალითად ადამიანი, რომელიც 60-დან 17 ქულა იყო. რომელ კომპეტენციაზე ვსაუბრობთ, რომელ კვალიფიკაციაზე ვსაუბრობთ? და კიდევ ერთი უფრო მძიმე ფაქტი. თქვენი გამგებლის მოადგილე დაიჭირეს ქთამის აღების ფაქტზე, როდესაც ის დიახ, თქვენი ვაკის გამგების მოადგილე, როდესაც ის დასაქმების სანაცვლოდ იღებდა ქთამს. აი ეს არის მთელი პოლიტიკა, საკადრო პოლიტიკა. დღეს, რა ქვია, თბილისის მერიის, როდესაც პოლიტიკოსი ხარ, მეგობრული ნიშნით, ან როგორ ჩანს, ზოგზოგიერთი თანამდებობის პირი ფულის სანაცვლოდ ახდენს ადამიანების დასაქმებას. ეს არის თქვენი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დადასტურებული ფაქტი, ამიტომ ხან ფაქტსაც უნდა პროტესტებს. რაც გითხარით, მამუკაცავა, რომელიც დააკავეს. ასე არავინ არ უარყოფს მაგას. მაგრამ მამუკაცავა არისო ჩვენს მიერ მიყვანილი თანამშრომელი. აბა რას ნიშნავს? აბა ვინდა ნიშნა გამგებლის მოადგილე? არა, გამგებლის მოადგილე დანიშნა, მაგრამ ის მანამდე იქ ხომ მუშაობდა? არ მუშაობდა. იქ გამგებლის მოადგილე დანიშნა. არ მუშაობდა. იქ არ მუშაობდა ის ვაკის გამგებლობაში, არ მუშაობდა. ეხლა რა შეიძლება